მოგესალმებით სამხრეთის კარიბჭოს სტუდიიდან. ეს გადაცემა მეურნეა და მე მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა სასოფლო სამეურნეო ბარათები. მოგახსენებათ, რომ ცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტი უკვე დაიწყო. პროექტით ახალციხის მუნიციპალიტეტში 9329 ბენეფიციარი ისარგებლებს, 8373 ხვნის ბარათი და 9956 აგრო ბარათი დარიგდება. რა სიახლეებია წელს პროგრამაში, რომელი ფერმერი რა ტიპის ბარათით ისარგებლებს და რამდენად დროულია ბარათების დარიგება, ამის შესახებ დღეს ჩვენ სტუმრებთან სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსის მოადგილესთან, ბატონ მამუკა თამარაძესთან და ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის გარემოს დაცვისა და აგრარულ საკითხთა განყოფილების უფროსთან, ბატონ რამინ მარტინენკოსთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონებო. ბატონ რამინ, რამდენად როდის დაიწყო ბარათების დარიგება და რა ვადაში უნდა დასრულდეს? მოგესალმებით. აგრობარათების დარიგება ჩვენ მუნიციპალიტეტში დაიწყო მიმდინარე წლის თებერვლის ბოლოდან, 24 რიცხვიდან. დღეს აქტიურად მიმდინარეობს ბარათების დარიგება. ხელშეშლელი ფაქტორები პრინციპულად არ აქვს. პარალელურად მიმდინარეობს ხვნის სამუშაოებიც. განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილეთ იმ ზონაში, სადაც ტრაქტორები მუშაობენ ფიზიკურად. დაბალ ზონაში დაიწყეთ აწყურის ტერიტორიული ორგანოდან, აგარა ფერსა და ასე გავაგრძელებთ ჩვენ ზემო ტერიტორიული ორგანოებში. სულ ამჟამად მიმდინარეობს თითქმის ყველა ტერიტორიული ორგანოში უკვე ხვნის სამუშაოები. შეპესე მექანიზატორი ამუშავს 14 ტრაქტორი, ასევე ინდივიდუალური მეწარმე ოთარ თევდორაძის ტრაქტორი მუშაობს 3. ესე რომ შეფერხება არსად არ არის. თუ სადმე არის მოზღვაება, რაღაცა ხალხის ნაკადი მეტი მოდის, უკავშირდებით. ანუ პარალელურად მიმდინარეობს ხვნის. კი. ესე რომ შეფერხება არის განსაკუთრებით ახლა არის ესეთი მოსახლეობის კატეგორია, ის ჯერჯერობით ადგილზე არ იყოფება, ვერ ეხებს ბარათებს. მაგრამ იქ უფრო ჩვენ გვაქვს დავალებული წარმომადგენელი, რომ გაცელ უფრო ამილაცხვე პირებზე ბარათები, ასევე მათ წარმომადგენლებზე, ვისაც არსეულია ფიზიკურად მიიღოს ბარათი და ისინი მიიღებენ შეუფროსებულ ბარათებს. საბოლოო ჯამში როდის დასრულდება სულ ბარათების დარიგება? ბარათების დარიგება თითქმის დასრულებულია. ეგერ მე დავაზუსტებ, თუ შეიძლება ბარათების დასრულება ზოგადი სიტყვა, იმიტომ რომ თვითონ დებულებაში წერია 15 ნოემბერს, უკვე თუ ვერ მიწეს რომელიმე ბარათები დარიგდა, 15 ნოემბერს უნდა ჩაიტანონ უკან სააგენტოში. ესე იგი ფაქტიურად 15 ნოემბრამდე შეიძლება ბარათები გაიცეს. უბრალოდ ესეთი მომენტია, ზოგი თბილისელია და აქ მიწას ფლობს, ხო, იმ სიაში ბენეფიციარია. შეიძლება ახლა ვერ ჩამოვიდეს და ერთი თვის მერე ჩამოვიდეს, ან შეიძლება სექტემბერში ჩამოვიდეს და საშემოდგომო მოხნევა განახორციელოს. ასე აქ თავარი საუბარია ძირითადი მასა, სადღაც ალბათ 60-80% რომ დარიგდეს, რომ ეს პროცესი დაიწყოს. ეს დანარჩენი მასა უკვე ნელ-ნელა უკვე თვითონ იმ ბენეფიციარზეა დამოკიდებული, როდის მოაკითხავს რწმუნებულს ან გამგეობას, რომ იქ მიიღოს თავისი ბარათი. და ბატონო მამუკა, რომ აუხსნათ მაყურებელს, რა განსხვავება ამ ბარათებს შორის, ვინ მიიღებს აგრობარათს და ვინ მიიღებს ხვნის ბარათს? Ну, პირობიტად ასე ვთქვათ, არის ხვნის ბარათი, რომელიც გამოიყენება, ну, საგაზაფხულო და საშემოდგომო ხვნების ჩასატარებლად. ამას მიიღებს ბენეფიციარები, ვისაც 25 მიასედიდან ჰექტარი და 25 მიასედამდე ფლობელობაში აქვს, დავაკონკრეტებ, სახნავი მიწის ფართობი. აქ მრავალწლიან ბაღზე და სხვა კატეგორიებზე არ არის საუბარი. ხოლო ვისაც 25 მიასედამდე აქვს ფართობი, ის მიიღებს მხოლოდ აგრობარათს. აგრობარათები თითქმის ძირითადად უკვე აქვთ მათ ლიბერტი ბანკიდან შარშან გადაცემული. თუ დაკარგული აქვთ ან დაზიანებულია, უნდა მიაკითხონ უკვე პირველი მარტიდან დაიწყო ქულების დარიცხვა აგრობარათზე. და ისევ იმ ბარათებზე დაიწყო. შეიძლება იმ ბარათებზე დაიწყო, თუ დაკარგული აქვს ახალს მიცემ. პრობლემა არ შეიქმნება მაგის მამხრივ.
მადლობა ბატონო რამინ, როგორ ფიქრობთ, რამდენად დროულია იხვნის ბარათების დარიგება და მოესწრება თუ არა საგაზაფხულო სამუშაოებისთვის? ნამდვილად დროულად დაიწყო. ჩვენ სააგენტოდან მივიღეთ თუ არა მონაცემები, ბენეფიციართა მონაცემები, პრაქტიკულად იმ დღესვე გავეცით წარმომადგენლებზე, გადავეცით სიები, რომ გამოეკრათ სოფლებში. რომ ყოფილიყო ინფორმირებული მოსახლეობა, ან გამორჩენილი ყოფილიყო შემთხვევით, ან ვიღაცა რაღაც შემთხვევით ყოფილიყო რაღაცა დეტალი, გაუთვალისწინებელი, ან მექანიკური შეცდომა, რაღაც ფიზიკური, ან გვარში, ან სახეში რაღაც შეცდომები, ეს არავითარ შემთხვევაში ეს დაუშვებელია, რომ შესწორებული ამისთვის ჰქონდათ მათ ვადა. შემოვიდა თუ არა შესწორებული მონაცემები, გადავეცეთ სააგენტოს, იქიდან მოვიდა დაბრუნებული სიები, დაზუსტებული, როგორც პრობლემატური შეგულისხმა, ბენეფიციარებლებს გადაცვლილი, ან მას მონაცვლე პირები უნდა შევიდნენ, შემდეგ საქართველოს მოქალაქე არა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გადმოგვეცა თორესები, ჩამოვიდა ბარათები დროულად და დაიწყო დარიგება. ისე რომ შეფერხება არ ქონია, ერთი წამითაც კი მოსახლეობა ინფორმირებული იყო, პრაქტიკულად ბარათები დაურიგდათ ყველას, იყო რაღაც წინააღმდეგობები არა, აი მაგათიათ იყო წარმომადგენლები არ ყავდა იმ დროისათვის ყველა სოფლებში, მაგრამ მუნიციპალიტეტის გამგეობამ გადაანაწილა მოქმედ წარმომადგენლებზე სხვა ტერიტორიული ერთეულები და მოხდა იქაც დროულად დარიგება. აი ეს იყო ერთადერთი მხოლოდ შემაფერხებელი ორდა, ისეც რომ არ დატყვებია პრინციპში, ჯერ არ მოსულა ბენეფიციარი ჩვენთან, არსად რომ ეთქვა რომ აი მე ბარათი არ მაქვს ხელში და ტრაქტორი მოსულია. არა, პირიქით, პირველში ეძლევა იმ კატეგორიას, ვისაც მოსახლეები აქვს ფართები და შეუზღუდავად მიდის იმასთან ბარათი. თუმცა სხვას ამბობენ ფერმერები სამხრეთის კარიბჭესთან საუბარში, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი იმის შესახებ, რამდენად დროულად დარიგდა ბარათები. ცირემიციან ფერმერთა 2015 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტის ფარგლებში 20 თებერვალს ახალციხის სოფლებში ხვნის ბარათების დარიგება დაიწყო. თუმცა გლეხები ამბობენ, რომ მიწები შემოდგომით დაამუშავეს და ამ სეზონზე ბარათებს ვეღარ იყენებენ. ყველას მოხმული აქვს ეხლა ყველა, ეხლა ვისაში. ანუ ეხლა დაგვიანებულია უკვე ეს ბარათები. კი, კი. და როდის გამოიყენებთ? შემოდგომას. ესე იგი დრო გასასვლელი არის დეკემბრის პირველამდე. ოდა ეს кайა, მაგრამ უკვე გვიან არის რა. ანუ ეხლა ვერ გამოიყენებთ საქმე. მოხნული ვარ და ახლა როგორ გამოვიყენებთ? ნაწილმა ამ სიტუაციიდან გამოსავალი იპოვა. ამბობენ, რომ ხვნის ბარათს აგრო ბარათზე გადაცვლიან. თუ დახნული ვარ, მე უკვე შეიძლება რომ სასუქი და სამკიმაკეთე შევიძინოთ ამ ფულს ბარათს. წელს ხვნის ბარათების მოხმარების ვადა 1 დეკემბრამდე გახანგრძლივდა. სასოფლო საკონსულტაციო ცენტრში ფიქრობენ, რომ ეს ფერმერებისთვის კარგი შეღავათია. ვისაც გაზაფხულზე ბარათებმა ვერ მოუსწრო, ის მათ შემოდგომით გამოიყენებს. ყოველთვის ჯობია ჩვენ ანუ სამცხე-ჯავახეთის პირობებში შემოდგომით მოიხსნას ნაკვეთები და ნიადაგის ანალიზი ჩატარდეს, შემდგომ სასუქი შევიდეს და შემდგომ უკვე მოიხნას შემოდგომით. მოხნა თუ ეს ასე ვთქვათ ყამირი მიწა პრაქტიკულად ძალიან რთული იქნება ბოსნეულის მოყვანა იმ ნაკვეთებზე. მაგრამ თუ ასე ვთქვათ წინაზე გასულ წლებში ეს ნაკვეთები დამუშავებული იყო, არის შესაძლებლობა რომ ასე ვთქვათ ნორმალური მოსავალი მიიღოს ფერმერმა. ჩვენ ნახეთ სიუჟეტი, სადაც ფერმერები ამბობენ, რომ საგაზაფხულო სამუშაოებისთვის უკვე დაგვიანებულია ბარათების დარიგება. როგორ ფიქრობთ, ბატონო მამუკა, რის მიხედვითაა განსაზღვრული ბარათების დარიგების პერიოდი და ხომ არ ჯობია, რომ გვიან შემოდგომით რიგდებოდეს ეს ბარათები? როგორი მომენტია, ცით, როგორც მოგხსენებათ, ეს მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს ეს პროექტი. აი დასავლეთ საქართველოში მაგალითად აგროტექნიკურ ღონისძიებებში არ არის სავალდებულო რომ საშემოდგომო ხნები განახორციელონ. მსუბუქი მიწებია, იქ გაზაფხულზე შეუძლიათ მოხდნა და ჩაულებრივად აგროტექნიკური ღონისძიებები აწარმოონ. აი ჩვენთან მაგალითად აუცილებელია ყველა მიწის რომ შემოდგომით უნდა მოიხსნას მიწა. მაგრამ აქაც დაგვიანების და რაღაც პრობლემას ვერ მხედავ, იმიტომ რომ გაითვალისწინა ეს შარშან უკვე სახელმწიფომ და 1 დეკემბრამდე გააგრძელა ამ ბარათის მოქმედების ვადა, ასე რომ შეუძლიათ შეინახონ და შემოდგომით განახორციელონ ამ ბარათით ხნა. უბრალოდ რაღაც
ჩვენ ცოტა ადრე ვიღებთ ბარათს, ეს არის რა. გასაგებია ბატონო რამი. შემოდგომი თუ პრობლემით მოხნავენ ისევ და ჩაატარებენ მონეძილებს. დიახ ბატონო რამი, გასულ წელს იყო შემთხვევები, როდესაც გარკვეულ ფერმერთა გარკვეული ნაწილი დარჩა ბარათების გარეშე. აი წელსაც ხომ არ არის შესაძლებელი, რომ იგივე განმეორდეს და რამდენად დაზუსტებულია უკვე სიები. ის რა შეასახმე? ჩვენ პროექტის მათი სააგენტოდან მოგვივიდა ინსტრუქცია. ამ ინსტრუქციით 10 მარტამდე ჯერ კიდევ 10 მარტამდე შეუძლიათ იმ პიროვნების ბენეფიციარებს, ვისაც აქვთ საკუთრებაში დაკვეთი, წარმოადგენენ ამ მონაწილეს საჯარო რეესტრს, ეს მის საკუთრებაში არგულად კიდევ შეიძლება ეს ხალხი განაცხადოთ უკვე ჩვენ სააგენტოს, რომ დამატებით სიებს შეიქმნას ხალხს, ისე რომ არაფერი არ გარკვეულ. თუ თვითონ იქნებიან ყურადღებით, თუ თვითონ მიაქცევენ გამახვილება ყურადღებას იმაზე, რომ აი რაღაცა მიზეზი გამო სიაში არ იყოს, რაღაცა მოხდა ესეთი, ან ახლა შეიძლება ნაკვეთი ვიღაცგან იყიდა, ეს უნდა დაფიქსდეს. ამას ტერიტორიული ორგანოების წარმომადგენლები აფიქსირებენ, ვისგან იყიდა მეცა. ისე არ მოხდეს, რომ ერთი აგივე ნაკვეთზე დაიცეს ორი ბარათი, ან რომელიმე დარჩეს უკმაყოფილო, რა ხანი პიროვნულად გაყიდა ნაკვეთი. იმას უნდა ჩამოაგდეს ეს ფართები და დაეცეროს იმას, ვის შეისყიდა. აი ამ შემთხვევაში ვის უნდა მიაკითხონ ფერმერებმა, თქვათ, ვისაც ეს პრობლემები აქვს, თქვენთან უნდა მოვიდნენ? კი, თქვენთან უნდა საჯარო რეესტრს ამონაწერი, იმას ჩვენ ვაფიქსირებთ, რომ ნამდვილად მის საკუთრებაში ეს, შევიტანთ ჩვეულებრივად სიაში და გადავცეთ ეს დროულად სააგენტოს. ეს უნდა მოხდეს 10 მარტამდე. ეს მოსახლეობა გამფრთხილებულია, ორავი ხალხი კიდევ მოდის დამატებით ინფორმაციას, ვაცვლით რომ მოიტანეთ დროზე. იქვე უხსით რომ ვინ მიიღებს აგრობარათს, ანუ როგორც ბატონო გამგზანა 0.25 ჰექტრამდე მიიღებს აგრობარათს, დაერეცხება 1-2 დღეში მისთვის თანავი სალიბერტი ბანკში, მაშინ დაერეცხება 2 დღეში, არც იქ არა შეფერხება და იმას სასამართლო ბარათს, ანუ ხმის ბარათს გადმოგზავნეს დროზე დროულად სააგენტო. მაგრამ აქ ერთი მომენტი ახლა წერა თქვენ ბძანით რომ მოსახლეობა უკმაყოფილო არ ვიცი ახლა რაზე გამოთქვა უკმაყოფილებას, მაგრამ ისე რა შეასაგნე, ეს არის შესაძლებელი პროექტი. მოსახლეობა მართლაც რამოს უთხა და ამდენი მიწები მე მოხნული რაიონში არ მინახია, ჩვენ რაიონში ყოველ შემთხვევაში. წინააღმდეგობა რაშია, მოსახლეობა ხა ეთქოს რომ ეს ხმის ბარათები გადაცვალო, რახან მოხნული აქვს. ჩვენ ურჩევთ მათ. ამის საშუალება არის, ვთქვათ, ხნის ბარათი რო გადაცვალო. კი, ნებისმიერ დროს მას შეუძლია თუ მოხნული აქვს, თუმცა არის სპეციალური კოდები ასეთი, რომ ჩაეწერება კოდი 3 ნიშნავს იმას, რომ მოხნული აქვს ბენეფიციას ფართობი. და აღარ უნდა, მაგრამ ჩვენ ჯერ ურჩევთ იმას, რომ გამოიყოს ეს ხნის ბარათი შემოდგომისათვის. რამე თუ 1 დეკემბრამდე აქვს ამას ვადა. მაგრამ ის შემთხვევაში თუ მოხნული აქვს ფართობი, ხო? აქვს უფლება რომ დააბრუნოს ეს ბარათი, გადაცვალოს და მიიღოს შესაბამისი ქულები. მაგრამ ამავე დროს ისეთ რა შეასახმე? ჩვენ უხსით მოსახლეობას რომ გავდივართ, რომ თუ ფართობი არ აქვს მოხნული და ითხოს ხნის ბარათის უკან დაბრუნებას, ანუ გადაცვლას. დიახ. ეს იმას ნიშნავს, რომ მან ეს ბარათი მიზნებრივად არ გამოიყენა. ვერ იყენებს მიზნებრივად. აი ამის მიზანს თავარი ისაა, ხნა თავარია მოიხდას მისა. თუ მოიხდა მისა, ხო? ფერმერი იძულებული იქნება დათესოს კიდევაც, ხო? მაგრამ რა შეჭდება იმას მაშინ ხდის ბარათი რომ გადაცვალოს? თუ მოხდული არ აქვს მისა. ესე იგი სასუქი უნდა იყოს, არა? მინერალური სასუქი, ან ხალხელიკატი, ან სათესლებასა. თუ მოხდული არ აქვს ფართობი თავისთავად ხადია, სად გამოიყენეს. უკვე ეწვიბადება იმის შესახებ, რომ ამანდეს უნდა ან გაყიდოს, ან სხვა რაღაც გამოიყენოს. მიზანი არ არის ეს. ჩვენი მიზანი სხვა, პროექტის მიზანი არის მოიხდას ფართობები. ამას უხსით მოსახლეობას და ზოგი გამბლოს, რომ აი ეს მე ხმის ბარათი მაქვს, ნება მაქვს გადავცვალო, მაგრამ ურჩევ ჩვენ დარბაზანებს, მაგრამ ურჩევ რომ გამოიყენოს ხმის ბარათი მიზნობრივად. ის რა შეასახმე? ეს თვითონ სასურველ სამეურნეო ბარათი ფულად ღირებულებსა. აი წარმოვიდგინეთ რომ როგორც თანხის არამიზნობრივი ხარჯვა არის დასჯადი და ისეთივე, იმიტომ რომ ფულად ღირებულება კამბარას და არ ვიყენებთ მიზნობრივად და ვიყენებთ სხვა მიზნებისათვის.
კი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა და ბატონო, მამუკა, თქვენთან მაქვს ასეთი კითხვა. წელს არის გარკვეული ცვლილებები პროექტში და რა ცვლილებებია ეს რომ აუხსნათ მაყურებელს? რა შეიცვალა გასული წლებისგან განსხვავებით წელს? ძირითადად ესეთი კარდინალური ცვლილებები არაფერია, უბრალოდ ვადა გადაეწია თვითონ აგრობარათის მოქმედების ვადას 1 დეკემბრამდე გადაეწია. შეუძლია თავისუფლად ადრე 1 აგვისტომდე, 1 სექტემბრამდე იყო აგვისტოს ბოლომდე, ესაც 1 დეკემბრამდეა გადაწეული. ერთი ცვლილება ის არის, რომ ვისაც ხვნის ბარა, ვინც მიიღეს ხვნის ბარა, იმას აგრობარათი უკვე აღარ მიეცემა. წინა შარშანდელ იმაში აგრობარათიც ეკუთვნოდა პლუს ხვნის ბარათიც. უკვე ასე აღარ მოხდა. ხვნის ბარათის პრობლემებს აგრობარათზე ქულები აღარ დაერიცხება, ეს 50 ლარის ეკვივალენტი. მაგრამ აი როგორც ბატონმა რამინმა თქვა, თუ მოხნული აქვს ან თუ რაღაც აქვს უფლება, ეს ხვნის ბარათი დააბრუნოს უკან ფონდში და ეკვივალენტი თანხა უფრო ადვილი გასაგები რო იყოს ფერმერებისათვის, მიასები ლარი და 40. აი პროპორციით დაერიცხება. Ну ახალ ბარათზე თუ აქვს თავის უცვლელ ბარათზე და ნახავს შეუქმნიან და დაერიცხება იმ ბარათზე. თუ იყოს შემთხვევები მაგალითად რო აგრობარათი ან ხვნის ბარათი დააბრუნეს უკან, ასეთ შემთხვევა თუ ყოფილა? კი, გვაქვს. აი, ახლა ამ მიმდინარე პერიოდში. თუნდაც გასულ წლებში თუ კი, ძალიან ბევრი ბრუნდება და წესაც ჯერჯერობით მე მგონი, ნუ წინა კვირის ინფორმაცია მაქვს და ბატონო რამის ახალი ინფორმაცია აქვს უკვე და ამჟამად დაბრუნებულია სულ 250 ბარათი. 251 ბარათი. სასამართლო ბარათი, ხვნის ბარათი. და რაბედიელი სამ ბარათებს ისევ დაბრუნდება უკან სამი. კი, ამას ჩვენ გადავაგზავნეთ სააგენტოში, სააგენტო დაარისხავ შესაბამის ქულებს, დააბრუნებენ უკან და მიიღებენ აგრობარათს ლიბერტი ბანკში. შესაბამისი ქულებით, შესაბამისი კოდით. გასაგებია? მე და მაღაზიაში და გამოიტანს სასურველ მასალას, ანუ შხამქიმიკატებს. ნერალურ სასუქს და საწესრიგო მასალას. აი დამატებით ბენეფიციარებს და სერვის დამატებაზე ერთ კომენტარს გავაკეთებ. აგერ დღეს ჩამოგვივიდა კიდევ ერთი ინფორმაცია. თქვენ რაც ციფრები ქონდათ ბენეფიციარების, ახალციხის რაიონში 62 ბენეფიციარი კიდე დაიმატა ამ სიას. აგრობარათებს თუ ხვნის ბარათებს? ორივე ერთად არის, ორივე ერთად. ფაქტიურად ეს უკვე მეორე დამატება. აი დამატებული ბენეფიციარი, ახლა 10 მარტამდე როგორც ბატონმა რამინმა თქვა, კიდევ მოდია მოსახლეობა და დაემატება და თეორიულად გამორჩება ხალხი, როგორი მომენტია ეცით, თავის დროზე ნუ რაღაცა მიზეზების გამო ვერ მიიღო, ხო, ვერ მოხვდა სიაში. და დღეს რომ მოდის, აუცილებელია წესი ასეთი, რომ უნდა მოიტანო საჯარო რეესტრის სამონაწილე. და ბევრს არ აქვს, აი ზოგიერთი არიან დარჩენილები ვიცი, მაგრამ არ აქვს საჯარო რეესტრის სამონაწილე. ფაქტიურად ის უკვე ჩვენ ძალიანაც რო ვერ გვინდოდეს, თვითონ სააგენტო იმ სიაში არ შეიყოს. ბენეფიციართა სიაში, თუ ჩვენაი წესია, დამატებით სიას რო ვაკეთებთ და ვაგზავნით სააგენტოში, გამგეობა რო ვაკეთებს, პლუს ამ ასაყოლებს საჯარო რეესტრის სამონაწილეებსაც, რომ გადამოწყდება მე გაივლის გარკვეულ პროცედურას და მე ჯდება უკვე ძირითად სიაში. გასულ წელს იყო ასეთი შემთხვევა, რომ მაღაზიებს ირჩევდნენ თავად ფერმერები. წელსაც თუ არის პრობლემა არის, უბრალოდ პროცედურა არის, მაღაზიები უნდა ჩაერთვნენ, გარკვეული რეგისტრაცია უნდა გაიარონ სააგენტოში. შაშან მაგალითად ჩვენ რაიონში 15 მაღაზია იყო და რეგისტრირებული. წელს რამდენია? ზუსტი ინფორმაცია ჯერ არ გვაქვს მიღებული, ალბათ ამ დღეებში მივიღებთ უკვე. იქაც წესებია გამკაცრებული, უკვე თვითონ მაღაზიებზეც რეგულაციები ხდება, ზედაზღვარია დაფიქსირებული და ქვედაზღვარი რო აი დავუშვათ სასუქი. რა თანხაზე მეტად არ შეიძლება ბარათით გაიყიდოს და ჩამონათვალით რა შეიძლება გაიყიდოს რა. ეს ყველაფერი რეგულირდება და ნებისმიერ მაღაზიაში თან შეიძლება კიდე არიციან ბენეფიციარებმა და ეს აგრო ბარათები არ აუცილებელი ერთი შესულით დაიხარჯოს. ეს ქულები, გარკვეული ქულა, რაც აქვს, ეტაპობრივად ნებისმიერ დროს, ნებისმიერ მომენტში შეუძლია მივიდეს და ნაწილმაწილ ნემნელ და გამოიყენოს და ნებისმიერ მაღაზიაში. მაღაზია არავითარი შეზღუდა და არავითარი პრობლემა არ არის. კი ბატონო, ორივე თქვენთან თან მაქვს ასეთი კითხვა, თუ არსებობს რაიმე ტიპის კვლევა, ანალიზი, რომელიც აჩვენებს რამდენად ეფექტურია ეს პროგრამა და რამდენად აისახავ თქვათ დამუშავებული მიწების ფართობზე, მოსავლიანობაზე, ანუ რის მიხედვით ითვლით ეფექტს? ეფექტი მე ასე ვიტყვი, რომ მაგალითად ჩვენ არა გვაქვს ჩვენ სამსახურს ან პირადად მე მაგის კომპეტენცია, რომ ეფექტი და ანალიზი დავაკეთო, მაგრამ ერთზე ჩამოვყალიბდით, რომ ეს არის სოციალური პროექტი ერთგვარი. ეს არის მცირე მიწიერ ფერმერთა
ხერშეთ საგაზაფხულო სამუშაო და ხელშეწყობის პროექტი თვითონვე ქვია რა საქმე. უბრალოდ დახმარება, გარკვეული თვითონ ამის იდეაც ეს იყო, სტიმულები მიეცათ გლეხისთვის, სტიმულაცია რომ მოუკნავი მიწა დაჩინულიყო და მოხნულიყო და ჩვენ ახლა ჩვენი ძალებით რასაც ვაკეთებ სტატისტიკურ მონაცემებს რომ რა მოიხნა და უშათ 2012-ში 13-ში გვაქვს რაღაც გარკვეული ინფორმაცია, გაცილებით დიდი შედეგია, გაცილებით დიდი ფართობია მოხნული. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო, რამინ გაიზარდა თუ არა დამუშავებული მიწის ფართობი? რა თქმა უნდა გაიზარდა. პლუს ამას, აგერ ყოველდღესნად ვედა მამუკა, ბატონო მამუკა, ასე სამსახურის უფროზე ბატონო ზაზა ერთად ვიყავით გასულები სოფლებში, აი სოფელი ზიკელიაში მაგათად, მოგვაიწეს და ზიკელის გადასასვლელზე 45 ჰექტარი ფართობია, მიტოვებული სახნავი ფართობი. მე თვითონ პირადად მუშაობდი ხოლმე თავარ არმონამ და ვიცის შესაძლებელი კარგი მიწებია, მაგრამ ვერ ხვდა 5-6 წლის მიტოვებული მიწებია, გაკორდებული მიწები, ხო? ხალხი რიგში ეთქა, რომ მოეხთათ გაკორდებული მიწები. ახლა დღეს გამარებთ 14-15 ჰექტარი გაკორდებული მიწა. ეს გაკორდებული მიწა მიტოვებული მიწა იყო. რამხელი ეფექტი იქნება ახლა იმის ამუშავება და იმის გამოყენება და ჩაყენება მოსახლეობის სამსახურში. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ცირემიწიან ფერმერთა დახმარების პროგრამა წელსაც გრძელდება. ეს არის პროგრამა, რომლის მიზანია სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობა. რა შეიცვალა წელს პროგრამაში, რამდენად დროულად და ყველასთვის დარიგდა ბარათები და როგორ შეუძლიათ მათი გამოყენება ფერმერებს? ამ თემაზე ჩვენ სტუმრებთან სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამსახურის უფროსის მოადგილესთან, ბატონ მამუკა თამარაძესთან და ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის გარემოს დაცვისა და აგრარულ საკითხთა განყოფილების უფროსთან რამინ მარტინენკოსთან ერთად საუბრობდით. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ ორი კვირით გემშვიდობებით. ორი კვირის შემდეგ ისევ ამ სტუდიაში, ისევ ამ დროს ახალი სტუმრებით და ახალი თემით დაგიბრუნდებით.